დღეისათვის აჭარაში კორონავირუსის 323 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ვირუსით კიდევ 7 ადამიანი გარდაიცვალა. რაც შეეხება COVID-19-თან დაკავშირებულ სხვა სტატისტიკას, ციფრები ასე გამოიყურება. აჭარაში COVID კლინიკებში 673 პირი მკურნალობს, მათგან მძიმეა 73 პაციენტის მდგომარეობა. მართვის უნთქვაზეა 23 ადამიანი. 804 მოქალაქეა რეგიონში მოქმედ COVID სასტუმროებში, ხოლო თვითიზოლაციაშია 11793 ადამიანი. 45 პაციენტი დღესდღეობით იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, აქედან 11 პაციენტი იმყოფება მართვის უნთქვაზე და მათი მდგომარეობა შეიძლება ჩაითვალოს კრიტიკულად. 31 პაციენტი, უბრალოდ 29 პაციენტი ღებულობს მაღალი წნევით ჟანგბადს მუდმივ რეჟიმში. სამწუხაროდ გასული 24 საათის განმავლობაში 7 გარდაცვალების ფაქტი დადასტურდა რესპუბლიკაში, აქედან 2 ქობულეთის სამედიცინო ცენტრი, 1 ბათუმის სამედიცინო ცენტრში, 4 რესპუბლიკურ სამავადმყოფოში.